საქართველოში გალთენ თაგარტი მორიგ პროგნოზს აკეთებს ლარის კურსთან დაკავშირებით. კომპანიის ვებგვერდზე გამოქვეყნებული კვლევით 2018 წლის ბოლოსთვის ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 2.70-ის ფარგლებში იმერყევებს. კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ევა ბოჭორიშვილი BMG-სთან მიზეზებზე საუბრობს და ძირითად მიზეზად თურქული ლირის გაუფასურებას ასახელებს. ბლუმბერგის ბოლო მონაცემებით კი ლარის კურსი დოლართან მიმართებაში 2.64-ია. ეს არ არის ოფიციალური კურსი. ოფიციალური კურსი ეროვნული ბანკი 17 საათზე გამოაქვეყნებს, მაგრამ აი ამ კურსის დადგენისას სწორედ ეყრდნობა მათ შორის ბლუმბერგის მონაცემებს. ლარი წონასწორობის წერტილს ეძებს, ამბობენ ექსპერტები. მათი ნაწილი ამ პროგნოზებში საუბრობენ თურქული ლირის გაუფასურებაზე. წლის დასაწყისიდან თურქული ლირა 40%-ზე მეტად გაუფასურდა, ხოლო გასულ კვირას შეერთებულ შტატებსა და თურქეთ შორის დაძაბულობის დის და ეკონომიკის თაობაზე ინვესტორების შეშფოთების პირობებში ლირა 20%-ით დაეცა. თურქეთის პრეზიდენტმა ერდოღანმა თქვა, რომ ვალუტის ძირგამოთხრაში დამნაშავეს საერთაშორისო შეთქმულება. ამოკეთ თურქეთში საერთაშორისო შეთქმულებაზე საუბრობენ, თბილისში კი თურქეთში ეძებენ მიზეზებს. თუმცა რომან გოცირიძე პარლამენტარი ნაციონალური მოძრაობიდან ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში ასეთ რამეს წერს, მე წაგიკითხავთ ფრაგმენტს და ასევე გეტყვით, რომ ბატონი გოცირიძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. ყველას გასაგონად, ვინც დიდ სისულელეს ამბობს, რომ ლარი იმიტომ გაუფასოდა, რომ თურქეთი ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორია. რა ხდება, როცა სავაჭრო პარტნიორის ვალუტა უფასურდება? ამ ქვეყანაში წარმოებული საქონელი ჩვენთვის იაფი ხდება, ანუ ჩვენ 1 დოლარი ჩვენში ჩვენი 1 დოლარი ყიდულობს მეც, ვიდრე მანამდე ყიდულობდა. კარგი ეს თუ ცუდი? კარგი, რა თქმა უნდა, თუ ერთ ქათამს ყიდულობდი და ახლა ორს ვიყიდი, იგივე ფულით გამოდის, რომ ერთი ქათამი მუქთად მეტყო. მოკეთ, ბატონი გოცირიძე ფიქრობს, რომ თურქული ლირა არაფერ შუაშია. ჩვენ ვიწყებთ საუბარს ირაკლი ბერძენაძესთან, ის არასაბანკო ფინანსური დაწესებულების ასოციაციის ხელმძღვანელობს. მე მას მივესალმები. ბევრგვარი მიზეზი ითქვა, მთავრობის წევრები კი გვარწმუნებენ, რომ პროცესს აკონტროლებენ და არანაირი, ვთქვათ, გაქცევა არ არის მოსალოდნელი. მაგრამ თქვენ მაინც იქნებ, ვთქვათ, რას უკავშირებთ, იმიტომ რომ ეხლა ის პერიოდია, როცა ტურისტული სეზონიცაა პარალელურად და რაღაც გამაძლიერებელი ფაქტორებიც მოქმედებს ეროვნული ვალუტის. აი, ყევას თქვენ რას უკავშირებთ? უშუალოდ უნდა აღინიშნოს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში მიგვაჩვიეს, რომ ლარის კურსი, ეს არის ცურავი კურსი, შესაბამისად მზად უნდა ვიყოთ ყველა იმ სიტუაციისათვის, რომელიც დღეს გქონს, რომელიც ქონდა წინაწელსა, შესაბამისად ამ კუთხით არაფერი არ შეცვლა. მოგეხსენება, ერთი წლის წინ ზუსტად ქონდა ჩვენ ანალოგიური სიტუაცია ლარის კურსის მიმართებაში, ხდება გარკვეულწილად სეზონური ცვლილება კურსთან მიმართებაში და ყოველთვის მეზობელი ქვეყნების ვალუტა ტების გაუფასურებას ვაპროვებთ, მაგრამ საბედნიეროდ არც ესე არის საქმე, რადგან მოგიხსენება, თურქული ლირის გაუფასურება დაწყებული არის არა რაღაც 1-2 კვირის წინ, რომ როდესაც მოხდა უშუალოდ ლარის კურსის გაუფასურება, არამედ ეს გაუფასურებული არის ძალიან დიდი ხნის წინ. შესაბამისად, ბოლო თვენახევრის განმავლობაში თურქული ლირა სწრაფად უფასურდება, მას აქვს თავისი გარკვეული მხარეები, როგორც დადებით ისე უარყოფითი მხარეები რეგიონში. შესაბამისად, ის რომ ლარის გაუფასურება მხოლოდ თურქული ლირის გაუფასურებას ბრალია აღნიშნულს არ ვეთანხმები, რადგან ლარის გაუფასურებას აქვს თავის ფუნდამენტური და ასევე გარკვეულწილად სპეკულაციური ფაქტორები. ფუნდამენტური, კერძოდ, ეს არის ინვესტიციებთან დაკავშირებული შეფერხება. მოგეხსენებათ, ეხლა ზაფხულის სეზონი, მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმი ქვეყანაში საკმაოდ კარგად ვითარდება და გარკვეულწილად ეს არის პიკი, ტურისტული პიკი, ტურიზმი არ არის ის შემოსავლის გენერების ნაწილი, რომელიც უზრუნველყოფს გარკვეულწილად ვალუტის სრულ გამყარებას. შესაბამისად, ქვეყნის ეკონომიკაში არის ნაკლები დოლარი. ამ დროს ვფიქრობ გარკვეულწილად ის, რომ გადავაბრუნოთ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, ეს იქნება საღმოთ კომიკურ სიტუაციაში ჩაგვაყენებს, ამიტომ ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი არის. მაგრამ ეს ერთ-ერთი მთავარ ფაქტორად განიხილება.
Укацаут. Иракли Кобахидзе, парламентис тавшдомария, полупрогнозират квит камомча орда ра. Орда Швиц. Შესაძლოა 27 გადაცდეს თუ ასეთი ტრენდი გაგრძელდება, რადგან ამისთვის ყველა შესაძლო სიტუაცია არის ქვეყანაში მოგეხსენებათ გარკვეულწილად ინვესტიციებთან დაკავშირებით რეგიონული სიტუაცია და ასევე ექსპორტის შემცირება, რადგან მოგეხსენებათ თუ დოლარი არ იქნება ეკონომიკაში აუცილებლად გაუფასდება ლარი. ეკონომიკას არ მიეწოდება დოლარი, საჭირო მეტი დოლარს მიწოდება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ ემიგრანტებიდან ძირითადად ხდება ფულადი მასების შემოდინება უცხო ვალუტაში, როდესაც ჩვენ ხედავთ კრიზის თურქეთში, ასევე კრიზის რუსეთში, სადაც ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი მასა არის ჩვენი ემიგრანტების წასული, შესაბამისად ესეც გარკვეულწილად ცალკე გავლენას ახდენს. ანუ როგორც ჩანს, კრიზისი, მეზობლების კრიზისი მთლად მოწყვეტილი არ არის ჩვენი რეალობისგან. ჩვენ რეალობას არ არის, მაგრამ როდესაც მეზობლებთან, თუნდაც თურქეთის მაგალითზე, როდესაც თურქეთში კრიზისი საერთო კრიზისი ზოგადად არის, იყო და ყოველთვის იქნება, მაგრამ ეს უშუალოდ თურქეთის ეკონომიკაზე ნაკლებად აისახება, რადგან თურქეთს აქვს ძალიან ძლიერი ეკონომიკა, აქვს ასევე შიდა წარმოება, მაგრამ როდესაც ჩვენ ქვეყანას ამ შემთხვევაში არ აქვს შიდა წარმოება, ძირითადად იმპორტზე არის დამოკიდებული, ეს უკვე საკმაოდ ცუდად აისახება, მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო, რომ როდესაც საუბრობენ თურქეთის ეკონომიკაში, თურქულ ლირასთან დაკავშირებულ გარკვეულ საკითხებზე და მათ გავლენაზე ლარზე, მინდა აღნიშნო, რომ ზოგადად თუ ლირა უფასურდება და თუ დღეს 1 ლირა ბოლო მონაცემებით 6 და 1 დოლარი 6 და 55 ლირა ღირს, მაშინ ჩვენთან პროდუქცია აუცილებლად უნდა გაიათეს, რადგან მოგეხსენებათ თურქეთში. აი რომან გოცირიძის სტატუსი წავიკითხე, ისიც ფიქრობს, რომ სხვის უბედურებაზე, ასე ვთქვათ, რაღაც პერიოდი ხელის მოთფობა შეიძლება იმ კუთხით, რომ ეს დადებითად უნდა ასახულიყო ჩვენზე და არა უარყოფით. რა თქმა უნდა, რადგან ფასების მასშტაბი თურქეთის შემთხვევაში თუ გადავხედავთ, არ შეცვლა შესაბამისად, როდესაც ჩვენ რაღაც 5 თვის წინ 1 დოლარს ყიდულობდით 3 ლირანი ნახევრის პროდუქციას, ამ შემთხვევაში დღეს ჩვენ შეგვიძლია 7 ლირის პროდუქცია ვიღეთ, ანუ გაორმაგებულა. შესაბამისად, თუ ჩვენ მიყვებით იმ ლოგიკას, რომ ჩვენ დამოკიდებული ვართ ლარის კურსზე, დამოკიდებულია თურქული ლირის გაუფასურებაზე და გარკვეულწილად ძალიან დიდ გავლენას ახდენს ასეთ გავლენას, როდესაც დაახლოებით 15 პუნქტით ხდება გაუფასურება, მაშინ ჩვენ უნდა ველოდოთ პროდუქციაზე ფასის შემცირებას. მაგრამ თუ პროდუქ
კორუფციაზე ფასის შემცირება არ მოხდა მოკლევადიან პერიოდში, თუნდაც ერთვიან პერიოდში, მაშინ ვფიქრობ, რომ აქ უკვე საუბარი გვაქვს იმ ფუნდამენტალურ ფაქტორებსა და ასევე გარკვეულ სპეკულაციურ მომენტებზე, რომელიც ჩვენ საფინანსო სისტემაში სამწუხაროდ იყო, არის და ყოველთვის იქნება. ირაკლი კობახიძე, პარლამენტის თავმჯდომარე, ამბობს, რომ ხელისუფლებას აქვს სათანადო გეგმა, რომ ლარის სტაბილურობა უზრუნველყოს. რაში უნდა მდგომარეობდეს ეს გეგმა და რამდენად ჩანს, რომ ხელისუფლებას ასეთი სათანადო გეგმით არის ასეთ დროს აღჭურვილი? რა შეხება უშუალოდ ხელისუფლების ჩართულობას ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, მაგრამ მე უფრო ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ხელისუფლებამ უნდა მისცეს სტიმული ეროვნულ ბანკს, რომ უფრო იყოს, უფრო მეტად განახორციელოს ეფექტიანი პოლიტიკა. დღესდღეობით ჩვენ ხედავთ, რომ ეროვნული ბანკი არ ახორციელებს ეფექტიან პოლიტიკას, შესაბამისად ეროვნული ბანკი ელოდება სიტუაციის გარკვეულწილად გამწვავებას, რა დროსაც იყო შემდგომ ერთვება თავისი რეზერვებით მდგომარეობის გამოსასწორებლად. ამიტომ გარკვეულწილად ჩვენ ხელისუფლებას რაღაც ძალიან მოკლე პერიოდში ვერ მოვთხოვთ, რომ მოახდინოს სწრაფი რეაგირება, უბრალოდ ფიქრობ, გარკვეულწილად ხელისუფლებამ უნდა მოახდინოს ეროვნული ბანკისთვის გარკვეულწილად. ეროვნულმა ბანკმა რა უნდა ქნას კონკრეტულად და ევროსთან და ევროზე არ არის, ვთქო, რაც ხდება დოლართან მიმართებაში, იგივე არ ხდება, თუმცა არის იქაც რყევები, მაგრამ იგივე არ ხდება ზუსტად ევროსთან. ეროვნულმა ბანკმა პირველი რაც უნდა გააკეთოს, არის მაქს ყველანაირი შესაძლო რესურსები, თუნდაც რეზერვები, რომელიც უნდა გამოიყენოს და მოახდინოს კურსის სტაბილიზაცია. ეს კურსი რომ მოხდა, გაუფასურებო რომ მომხდარიყო გარკვეულწილად 3 თვის განმავლობაში, აქ ეს იქნებოდა ჩაოლებრივი მოვლენა, მაგრამ როდესაც ხდება გარკვეულწილად 2 კვირის განმავლობაში აღნიშნული კურსი გაუფასურება ნიშნავს, რომ სადღაც არის პრობლემა. შესაბამისად, თუ ეროვნულ ბანკმა არ მოახდინა პრობლემის არსის ძირეული ანალიზი, თუ არ მოხდა გარკვეულწილად დოლარის მიწოდება ეკონომიკისათვის, შესაბამისად აქ უკვე რეზერვები უნდა გამოიყენოს აუცილებლად, რადგან თუ წინა შემთხვევაში ჩვენ დაველოდოთ აუცილებლად ინვესტიციების გასაგებია. დავა იყო ამაზე წინა პრეზიდენტების დროსაც, რომ არ შეიძლება ასეთ დროს გაიფლანგოს რეზერვები. კი, მაგრამ არის რაღაც გონივრული მასა იმ რეზერვების, რომელიც უნდა მიეწოდეს ეკონომიკას. როდესაც ეკონომიკას სტაბილიზაციისათვის აწოდებ გარკვეულწილად რესურსებს, ფიქრობ, ეს არ არის გაფლანგვა, ეს არის უბრალოდ შენი მოსახლეობისთვის კეთილდღეობის შენარჩუნება, რადგან გრძელვადიან პერიოდში აუცილებლად ეს ყველაფერი აისახება მოსახლეობაზე. მოგეხსენებათ, მცირე საშუალო ბიზნესი ძალიან ცუდ დღეში დგება, მაშინ როდესაც ხდება სავალუტო სწრაფი ვალუტის გაუფასურება და ასევე თითოეული მოქალაქე, რომელსაც აქვს გარკვეული საბანკო ვალდებულებები უცხოურ ვალუტაში და შესაბამისად ამ პროცესის დროს ყველაზე მეტად აი ეს მხარე ხდება დაზარალებული. გასაგებია. დიდი მადლობა ირაკლი ბერძენაძეს, არასაბანკო ფინანსური დაწესებულებების ასოციაციას ხელმძღვანელს. ჩვენი სტუმარია რომან გოცილიძე, ნაციონალური მოძრაობიდან, რომელიც სოციალურ ქსელში აღწერს მიზეზებს და ასეთ რამეს ამბობს.